ერთი მე ყველა ჩემი კოლეგის ან ჩემი პარტიის და ქართული ოცნების ზოგადად პასუხისმგებლობას ყველაფერზე მიიღებ და მე თანამონაწილე ვარ თუ კი რაინე მოხდა მსგავსი. თუმცა მე ამ პერიოდში არ მყავი საკრებულოს წევრი, მე ამზე კონკრეტულად ბოდიშს გიხდით რა ვერ მოვასწარი წაკითხვა. მე ვთვლი რომ ეს არ ღირს ეს თემა სალაპარაკო, თუმას არანაირი დამამტკიცებელი საფუძვი. რაიმე ჩანაწერი, როგორ ზეწოლას რა დამკიცება არ ჭირდება. კიდევ ერთხელ ვამბობ, მე არ ვიცნობ ამ სტატიას და მე ვთვლი რომ ასეთი განაცხადის გაკეთება, რომ ზეწოლას ჰქონდა ადგილი ყოველგვარი არგუმენტის გარეშე, ყოველგვარი დასაბუთების და დოკუმენტის გარეშე, მე არ მიმაჩნია სერიოზულად.